Варе, моги сам видеть, потому что шалва. Гамем шудобис, Георгий, мохарулевару, хтебит, а я амброс, бравалит схуант, или макурубельта, нефта, тармате, вимида, гисуру. Тумца, арас, асихарулу, тема, Пакта бит даст урдеба, ту бивичнет ромес, чанат зареби автентикурия, да укое сус ципрепши вицит, рогор гровдеба, пули, ара бизнесидан, холод, эс пули гровдеба, чоло бривиатам, я не буду, там нам сигарет, хитулов, чоло бривиатам, я не те, и сером, арцки, и цис, пакто бриват, картули от снебис, улабаши, депс, пульс, и мы сейчас вызовем, да, пинаста, эс партия, ганса, кутребит, арчо, не бис, цин, чем нахет, эс схема, цлирдеба, рогория шалма на тела шулище по себе. Эхла, мы шорсвар гаутсебиса да гакурвебис синдромисаган, Георгий. Радганац, чуен тавиданве вицодит, вис там кунда сакме, хо? Холшем тхуаши, сазугадуебис им нацилма, винц политика шеркуева да винц эртманец ицнобс. Эхла, Моцартма хуцили сасакши шекмна, гамис патара серената. Атицили сасакши, киде укетеси, отцицили сасакши уке соплюм гаицнода, ормоцис уке его варскулави. Из башобиданве, патаробиданве, отснебовда, ро музыкаши, моицкуйта варсклоеби. Видите, не ваши шули, хутиц лисац, атиц лисац, отиц лисац, да, самоциц лисац, отснебовда имазе, рогор моицкуйби на халхи, рогор гадаекдо тависихуагана, вистус раца айглиджа, вистус раца гадасахатеби гаезарда, рогор дайматабина, миллиарда бисатус, миллиарда бида. Ехла, и сарасота саркопила, ваша сминдиаро, палахзе персарат гаута. И сихо, хачари, гадсхатебули, тавиданве, ам хачагуру, пулеби, тапина севда, цина хели суплебепс, гайтква, кель мокмеди, сахели, аям, коррумпирабули, картули, интеллигенции, запина себита, да мати, гану сазгрули, оденобис, премиебиса, да дахмаребебис, гадсемит, да апина са, хтис сахуреба, да сапатриарко система, и кидена цайгом хардачера, дайцко, политико себиса, да, хелованис, хеловани, адаменебис, мосхидва, да аям, шекнили, халби, имиджит, кель мокмедиса, да гадам, ченис, дрошит, Шемовида картул политикаши, да туманам деконда ати миллиарди, дресмас, ормоцтати миллиарди аукс, гадамалули, общорул зонепши, квела, им центрши, садац пулиар контрол деба, да садац ирецхеба, шави танхеби, наркотикепши, ярагит вачробаши, десу гуя агарарит, кват ганацка небулиан, гадаке дебули оппозиции с камонагони, кацма, пирдапир гуитхраро, ме даги тесаут, венахис магиурат, сазамтрос магиурат, цитрусис магиурат, чайс магиурат, даги тесаут наркотикс, танац изикнеба чеми, Схвили компании, ригит адамиан, сами суплевари, кнеба, туда тесаут, давичерт, тат кой нухурет, Чем смагалидзе, ракаргия, каргида, бедниери, схорева. А ну, из арасодес армалауда, тавис ганцхобас, миси биография его, цхадзе, цхади, чуэн, кола вицодит, ром, мани шоу, эспули, русули арагис, гагидвит, Африкаса да Азияши, ишоу, ашемдгом, Машкевичтан да, схва, соплио, наркобаренептан, залиан, диди да ушоло, контактебит, ишоу, эртларад, От хаси миллионы квадратных метров митцис хельши чагдебит. Да Сакартвелус, территория, ту Абхазетидан, оккупирабулия Русетис мир, Анаклиидан, Батумамде да Сарпамде оккупирабулия Бидзина Иванишвилис, миси бизнесис, миси пиради датсуса да спецсамсахурабис мир. Абе кайдеришвили харда гадия, Анаклииса да шекотилис мимартулебит, да гада абиджем изгобез маширодисас, соплио, сазгоу конвенциебит, згуиз, цанапирос, приватизация, арравит саршеудзлия, арц Рокфеллерс, арц Пордепс, да, мы тут с Арцем Иванишвилем. А ну, что я разве говорю, кехла, саубари. Что я саубари говорю, кимазе Георгий, ром, дро, агар гуадзлев, сашуалебас, да, пиктет, киде виси, виси, сарчони, гавак, это та, я, ахламас, нахал, каехла, из гамови дагер, Марталия, батон, букчула, за тавиз, дроз, шеорна, за сучер там харц, мере сагашу, сучер там харц, мере Иванишу, сучер там харц, ехла, киде схас, сучер там харц, хо, мемин, да, мы умарто, картул, залиан, зюрпас, элита, сту, интеллигенция, сту, Хелонепс. Твоен чем мы говорим, сама увихарт, да зурпаса вихарт. Твоен твис, твоен шесрулебули ролебит, намгери арьебит, да цели мусигит, михцаули спорту
გამოცემული, წარმატებებით გამოცემული წიგნებით, მაგრამ არ ხართ ჩვენთვის სამაგალი თონი პოლიტიკური რეკომენდაციებით. იმიტომ რომ ყველა თქვენი რეკომენდაცია ჩაპლავდა და ამ ჩაპლავებამ გამოიწვია ქვეყნის დანგრევა, დაღუპვა, მისი შემცირება და შაგრენის ტყავივით განლევა. ამიტომ მაპატია რა გიორგი, ყველა ძალიან ვთხოვთ, თავი შეიკავეთ რეკომენდაციებიდან და საკუთარ თავს მიხედეთ. ეხლა რაც შეეხება თუნდაც დღეს ბურჭულაძის მიერ განცხადებულ ფაქტებს, აი სულ ოდნავ პატარა სახელმწიფოს მსგავსი წარმონაქმნი რო ვიყოთ, ხო? დღეს რა უნდა იქნა დაკავებული კალაზე და ივანიშვილი, იმიტომ რომ უმსხვილესი კორუფციის ფაქტი გასკდა. მილიონებზია საუბარი, რასაც თაოზობდნენ ადამიანს მოსხედვის მიზნით და თქვენ ხო ხსნებით რომ ეს ხო ხსნებით რომ არ მოხდება პროკურატურამ გავცელა აგრევე განცხადება რომ ამ ჩანაწერებზეც არის გამოძიება დაწყებული თითქოს იმისათვის რომ საზოგადოება ცოტათი მაინც დამშვიდეს რომ აი რაღაც ნაბიჯები იდგმება თქვენ გჯერათ რომ ეს ნაბიჯები ამურად გადაიდგმება ეს დღეს თუ არ მოხდება 28 ოქტომბრის შემდეგ მოხდება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ქართველი ხალხი აღარ აღიჩენს კორუმპირებულ, ნარკობარონ, გადამგდებ, მომტყუებელ, თავზე ლაფის დამსხმელ, ქვეყნის შემარცხვენელ ივანიშვილს, კალაძეებს, მამაცაშვილებს, ქუმსიშვილებს და კვირიკაშვილებს და ქართველი ხალხი აირჩევს მომავალს, განვითარებას, არაკორუფციულ სახელმწიფო სისტემას, ქვეყნის გაერთიანებას, ფეხზემდგარ ეკონომიკას, სოციალურ ადამიანურ უზრუნველყოფას. ბიუჯეტიდან დაფინანსებულ განათლებას, ბიუჯეტიდან დაფინანსებულ ჯანდაცვას, სამუშაო ადგილებს, ადამიანურ პენსიებს და არაფერი ეს ჩამოთვლილი ღირებულება არ იქნება, თუ თვითონ მილიარდს წაიღებს პრემიერ-მინისტრი გილაური, მერტ მილიარდს წაიღებს პრემიერ-მინისტრი ნოღაიდელი, კიდევ ერთ მილიარდს წაიღებს პრემიერ-მინისტრი გურგენიძე, 2 მილიარდს წაიღებს პრემიერ-მინისტრი ღარიბაშვილი, მილიარდს წაიღებს პრემიერ-მინისტრი რაგვარი ახლა რო გაუშვეს კვირიკაშვილი და მარტო ერთ ოპერაციაში 750 მილიონი გაართხა კვირიკაშვილმა გრიგოლეთი ფოთის მონაკვეთის გზა არ ააშენა შემოუყვანა კალაძემ დონბასიდან იქ რეგისტრირებული რაღაცა ფირმა ამ დროს დონბასი არ არის საერთაშორისო სამართლის სუბიექტი იგივე სეპარატისტული აფხაზეთი ვითარია უკრაინის ტერიტორიაზე ამიტომ იქიდან შემოყვანილი ბიზნეს კომპანია ეს არის პირდაპირ თაღლითობა და კრიმინალი რომელმაც ეს ფული მოხსნა გადა სამ დამნაშავე პირებს გაიქცნენ და ეხლა წაიდა ეძება ისინი და ეხლა თვითონ ის ბატონი კვირიკაშვილი გამხდარა IBRD-ის აი ჯაჭვლენის საყვარელი IBRD-ის კონსულტანტი ალბათ ასწავლის სოფლიო საზოგადოებას როგორ მოიპაროთ მილიონი და მილიარდი და ივანიშვილმა კიდე მთელი ქვეყანა გაიფორმა თავის სახელზე და რა თქმა უნდა სანამ ეს კორუფციული სისტემა გვექნება კორუფციის დროს არც სახელმწიფო არსებობს არც პოლიტიკა არსებობს არც ზნეობა არსებობს არც ხალხი არსებობს არსებობს ძალადობა არსებობს ძარცვაგლეჯა არსებობს ხალხი როგორც სტატისტიკური ერთიანობა და საარჩევნო და გამოსაყენებელი მასალა რომელიც თუ არ მოარჩენებს ისე და ჩაუგდებენ ბიულეტენს და პრობლემა არის და რაც მეტი ხალხი წავა ქვეყნიდან არ მოარჩენებს ქურს რა უნდა და ბნელღამე უფრო კარგად გააგრძელებენ თავი კორუფციულ საქმიანობას შესაბამისად საჭირო იქნება უზარმაზარი საგამოძიებო მუშაობის ჩატარება ჩემი გაპრეზიდენტების შემდეგ დარწმუნებული იყავით რომ შევქმნი საპრეზიდენტო ანტიკორუფციულ საბჭოს სადაც მოვიწვევ საზოგადოებრივ ექსპერტებს საზოგადოებრივ გამომძიებელს უცხოეთიდან პროკურორებს იურისტებს და დავიწყებთ გამოძიებას ყველა კაპიკის ჩხარტიშვილიდან წაღებული დაწყებული 90-იანი წლებიდან ანაბრები რო წაიღო. ვეუბნებოდი ყველა ხელისუფლება შეურაცხეს ვეუბნებოდი რომ მაგ ჩხარტიშვილმა დააბრუნოს ანაბრები ხალხის მადლობელი დარჩება და ჩხარტიშვილიც ცოტა სულ შეიმსუბუქებს. ვეუბნებოდი წინა ხელისუფლებას რომ ნუ ყავთ ჩხარტიშვილი, ჩხარტიშვილი იყო ფრაქციის თავმჯდომარე წინა პარლამენტში და ის ნაციონალურ მოძრაობას უკეთებდა უმრავლესობას. ხო ვიცოდით რომ ანაბრები ქონდა მოპარული. ჩხარტიშვილი თქვენ გონიათ მე არ თავაზობ და თანამშრომლობას 25 წელი პოლიტიკაში ვარ და არ უნდოდა ჩემი გაჩუმება რომ აღარ მეკრიტიკებინა უნდოდა მაგრამ არ წავედით ამაზე ისე როგორც არ წავედით ივანიშვილის შემოთავაზებებზე არ წავედით შევარდნაძის შემოთავაზებებზე არ წავედით ასლნაბაშიძის შემოთავაზებებზე არ წავედით კიდევ სხვა უამრავი კორუმპირებული შემოთავაზებაზე რომლებსაც ღედაღამი არ ვაძინებთ 25 წელია არ ვაძინებთ არა იმიტომ რომ პირადად მე რაღაცა დამიშავა ჩემ თანაპარტიელებს ჩემ ხალხს დაუშავა და ჩემი ხალხის მტერი ჩემს მტერზე დიდი მტერია იმიტომ რომ ჩემს მომავალს პობს ამიტომ ჩემი გაპრეზიდენტების შემდეგ თუ ხალხი მიიღებს ასეთ გადაწყვეტილებას, მე მზადო ვარ სისტემა, კორუფციული სისტემა, რომელიც ეს 2000 წელია გრძელდება და კანონდება, შევცვალო 24 საათში ერთი ხელის მოსმით და გზა გაუხსნა ქვეყნის სიმდიდრეს ხალხისკენ მიმავალს და არა ხალხიდან წაგლეჯს და ოფშორებში მიმავალს და დავიწყოთ
ქვეყნის ისტორიის ახალი ფურცელი, ახალი ფურცელი, როგორც ესაკადრებოდა, აი დღეს ვიყავით მარტვილში, დიდი მადლობა სიუჟეტისათვის ჭყონდიდელობაზე, ჭყონდილეს რო ეკადრებოდა, აღმაშენებელს რო ეკადრებოდა, თამარს რო ეკადრებოდა, გიორგი ბრწყინვალეს, აი ჩვენ იმათი მემკვიდრეები ვართ. არა ივანიშვილის, ჩხარტიშვილების მემკვიდრეები, ღმერთთანუ გავყოფოს. ესენ როგორც მოიტანა ისტორიამ, ისე წაიღებს ისტორიის ქარი, მაგრამ უნდა მოიტანონ ის, რაც წაიღეს. იმას ქარს არ გავა. რა სიტყვით პალიტრატივიში პროკურატურის შესვლაზე ამ მოვლენების პარალელურად. პალიტრატივი გახდათ, აი როგორც ლევიტანი იყო სტალინის მთავარი დიქტორი და საკდესი, ანუ ტასს ქვია რუსულად, ბოლშევიკების მთავარი საინფორმაციო სააგენტო, აი ასეთი იყო წლების განმავლობაში კვირის პალიტრა უკონკურენციო მონოპოლიურ რეჟიმში. აკეთებდა რაც უნდოდა, იხდიდა რამდენს უნდოდა, არ იხდიდა რაც უნდა გადაეხადა, იღებდა რისი აღება შეეძლო, ანუ მთლიანად ისარგებლა ივანიშვილის კეთილგანწყობითა და ქუმსიშვილის ნათესაობით. მაგრამ ეხლა ხომ მოგეხსენებათ, არის ესეთი სკოლაში გასავლიდან ასეთი ანდაზა იყო თუ ზღაპარი, რომ ლომი და ფინია დამეგობრდნენ, ერთად ეძინათ, ერთად ჭამდნენ, ერთად სვავდნენ და ბოლოს ეს ფინია ისე დაუძმაკაცდა, რომ ლომის წინ ლუკმას წაატანა კბილი და განცუფრებულმა ლომა თათის ერთი დარტყმით ფინიას სული გააფთხობინა. თავდებოდა ეს ანდაზა. აი დაახლოებით ეს კვირის პალიტრა იმას შეტყობა, ცოტა მეც წაატანა ვიდრე აძლევდნენ და შესაბამისად ეხლა კრიმინალურ სინდიკატებში, რასაც წარმოადგენს ჩვენი სახელმწიფო წოდებული კორუმპირებული მანქანა, ჩვეულებრივი ამბავია კრიმინალურ კლანებს შორის დაპირისპირება, დატაკება, დაჭერები, შემოწმებების მიგზავნა, მერე ისევ შერიგება, მორიგება, ეხლა რამდენი დაძდევდა ჩხარტიშვილს დასაჭერად, შევარდაძეს დაძდევდა დასაჭერად, მიშას დაძდევდა, გასვოთ ხო, მიშას ლოზუნგები დავებრუნოთ ანაბრები, ხო? ივანიშვილის დაძდევდა დასაჭერად, ჭირად მე ისევ შერიგდა, რაღარ ხო ჩამოთოლეთ, რამდენი საქმე აღუძრეს. ამიტომ ჩვენ ნუ დამშვიდდებით გიორგი იმით, რომ იქ ერთმანეს დაეტაკნენ ვიღაც ვიღაცები. ჩვენ უნდა დავეტაკოთ მათ კორუფციულ სისტემას და ჩვენს კორუფციულ სისტემა უნდა გადავანგრიოთ და გადავთვალოთ. დიდი მადლობა. და დავამთავროთ ის შავი ღამე, ის ბნელი ღამე, რომელიც აი ამ კორუმპირებულობა მოგვიყვანეს და აი შაგრენის ტყავებით გალეული საქართველო ისევ გავამთლიონ და გავადიდოთ. წარმატებები მინდა გესურვოთ.